ორგანიზმის ერთ-ერთი მთავარი მტერი არის ზუსტად თავისუფალი რადიკალები. ის არის, რომ აბერებს ჩვენს ორგანიზმს, ანაოჭებს კანს, ასუსტებს იმუნურ სისტემას და აუბედურებს ჩვენს უჯრედებს, ასე ვთქვათ. და რა არის, რომ განვიხილოთ მოკლედ, ის არის ნაწილაკებია, რომელიც ცუდი გარემოდან ხდება რა, ჩვენს ხვდება ჩვენს ორგანიზმში იქ გამონაბოლქვიდან, ჰაერიდან, გადამუშავებული საკვებიდან და ასე შემდეგ, გინდაც მეტაბოლურ პროცესებში შიგნით ორგანიზმში შეიძლება წარმოიქმნას და ისინი არის ისეთი ნაწილაკები, რომელსაც აკლია ელექტრონები, რომელიც გააჩნია ჩვენს უჯრედებს და მიდის და უჯრედებს აცლის ამ ყველაფერს, ანუ ანადგურებს უჯრედებს, ხო? ამიტომ ის არის ჩათვალე ჩვენი უჯრედის მტერი, ეს არის შენ რაც უნდა იცოდე და მისგან თავდაცვა არის ანტიოქსიდანტები, ანუ ანტიოქსიდანტები არის ვიტამინები და მინერალები, რომელიც ძირითადად მცენარეულ საკვებში შედის, ამიტომ ხილბოსტნეული ჭამე ყოველდღიურად და აღარ იფიქრებ, აღარ ინერვიულებ ამ თავისუფალ რადიკალებს და თუ მით უმეტეს დანამატებს იღებ და ვიტამინებს და მინერალებს იღებ და დაბალანსებულ შეიკებს და ასე შემდეგ, ისინი ისედაც შეიცავს ანტიოქსიდანტებს და თავისუფალი რადიკალები ვერაფერს ვეღარ დაგაკლებს.